უფლის ციხეს და სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი არა დაღურილის დასაღურელის ალბათ მაცნია არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია იცით ახლა უსრულდება 100 წელი და რაღაც ეს დღეები სულ ფიქრობდი ლებანიძეზე, იმიტომ რომ ის ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი პოეტია გალაქტიონ ტაბიძესთან ერთად. Ბევრი სხვა პოეტიც მიყვარს, რა თქმა უნდა, მაგრამ მურმანს განსაკუთრებული ადგილი აქვს. ხეცით მურმანზე ფიქრობდი და საქართველოზე. მე დავინახე სვეტი ცხოვლის 12 სვეტი 14 ციხე ზეგნებიდან ლაჟვარდს გაშლია. Arăvit ar sua samșobul la mazet meti ar gamacilie. Șvedieria orzgua șua, Caucasis hedina, kithua, vin vis, pe mergul și la hrad macilie. Arăvit ar sua samșobul la mazet meti, arăvit ar sua gza, sua hsna, ar gamacilie. Ძალიან პოეტურია ყველაფერი, ძალიან პოეტის დაწერილია მურმანის ლექსები. Არ არის აქ არც ლოზუნგურობა, არც რაღაც მოწოდება, რაც საბჭოთა პერიოდის მერე შექრჩა. Და ამასთან ერთად შეუძლია ის წმინდა ესთეტიკა, ის წმინდა ხელოვნება, სიყვარული, ბედნიერება, მშვენიერებისკენ სწრაფვა, აი ეს ძალიან ცნობილი და პოპულარული ლექსი და კარგი სიმღერა. Rat sari masă, gazapului și musula len, riaria, gaumarta, citeps, megihidit, citel, uitel, citeps, tetrit, ilom, omicargeșen, gazapului și musula len, ai aseti bednieri, lexi, miuhedavat, imisaru, sigrme și ho, dardi, udevs, patcoela poet, salbat, sisch și gahveuli, magram, ai am bednieri, utebit, rogurim, zime, țarul, dai, o scho, ცხოვრება, ალბათ მიჯაჭული ხარ ცხოვრებას. Poetur sahet am raval perovneba, ganshuave buli janrebis tavisuplad ploba, es murman lebanitzis khelzera. Mis poezias khshirat mitove buli soplebis temas ukavshireben. Es motivi poetis shemokmedebashi sakmaod mkvetria. Sevda da tkivili boklom dadebuli sakhlebisa, tumtsa murmani kidev upro raval gvaria. Telefilmების სტუდიის თხოვნას წაიკითხოთ ჩემი საყვარელი ლექსები. 2000 წლის წინ 51 წლის თავთან დაკავშირებით ჩემი რჩეული ნაწერების ერთ ტომეული გამოვიდა. ძალიან გამიჭირდა იმ წიგნის შედგენა. Მით უფრო ძნელი არის დღეს აქ ისეთი თითებზე ჩამოსათვლელი ისეთი საყვარელი ლექსების შერჩევა. Რომელსაც განსაკუთრებულ მნიშვნელობას შენც ანიჭებ და კითხველსაც კიდევ ყურადღება მიაქცევინა. Ვცდი მაინც. Საყვარელი ლექსების ამორჩევა მართლაც რთულია. Სასტუმალთან გულის ჯიბეში თუ უბრალოდ გონებაში დალექილი მურმან ლებანიძის სტრიქონები საბჭოთა სინამდვილიდან მოყოლებული დღემდე კითხველთან განსაკუთრებით ახლოს მოვიდა. Მასწავლებლად გალაქტიონ ტაბიძეს მიიჩნევდა, თუმცა შეძლოდა მისი გავლენებისგან თავი დაიხსნა. Ჩემს გალაქტიონს მე ვკითხე ერთხელ ის მთრალი იყო როგორც ყოველთვის. Ბატონო გალაქტიონ, თქვენ პირველი ხართ. დაგვისახელეთ მეორე პოეტი. უცბად ჭინკებით გაევსო თვალი, თვისი სიმაღლით ის იყო მთრალი. საქართველოში ჩაიქირქირა და ლომურ წვერზე მოისვა ხვალი. Ala galak gaismis galaktionis intonacia galaktionis strikonebis ki shemodis es imitom ro is esalmeba tavis titmasavlebes titonase aghiqvda da svata shori zalyan kargi mogonebebi aqs dazereli galaktion tabizese shesanishnavi portret eteti sauketeso portreti galaktion tabizese soret murman lebanizes ekutnes da certo tu murmanis eseebit zalyan zainteresova misi tserilebi
ლადოა სათიანზე, გიორგი ლეონიძეზე, მუხრან მაჭავარიანზე, აი ერთ-ერთმანეთზე უკეთეს, ანა კალანდაძეზე მთელი სერია აქვს წერილებისა და ზუსტად მოძებნის ხოლმე ყოველთვის იმ თავარს, რაც ამ თუ იმ პროექტის შემოქმედებაშია. თვითონ რაიმე მაყებოდა ყველაზე მეტად. მე ვარ ის პოეტიო, რომელსაც ყველაზე მეტი ლექსი ამოუშალა ცენზურამო, ყველაზე მეტი სტრიქონიო, მაგრამ ყველაზე მეტი სტრიქონის გაპარება შეძლო ამ ცენზურის ხლართებშიო. სანიმუშო თუნდაც გავიხსენოთ თქვათ ასეთი სტრიქონები. სად რუხი ჩაგრავს სხვადასხვა ფერებს. აი აქ თუ ცენზურა ვერაფერში ვერ წამოედავება, მაგრამ ძალიან გამჭვირვალია, მინიშნება და კითხველი და თითოეული ჩვენგანი ასე კითხულობდა ამ სტრიქონს. სად რუსი ჩაგრავს სხვადასხვა ერებს, ასე კითხულობდით. ამ ცხოვრებამ ბრძნულმან, რთულმან, ამ ბრძოლებმა, კრულმან, მტრულმან, ამ შეკითხვამ გველაძუა. საბჭოთა სისტემა მის სიტყვასაც ებრძოდა. აკრძალული იყო ავტორის ერთ-ერთი გამორჩეული ნოველა „დიდი ბულკა“ კარტის მოთამაშეებზე. ეს თემატიკა მურმან ლებანიძისთვის უცხო არ ყოფილა და ლირიზმით სავსე მოთხრობა, გამოკვეთილი ხასიათებით რედაქციიდან რედაქციაში დიდხანს დაჰქონდა. ვერ გამოვა ქართული ნოველისტიკის ანთოლოგია, ქართული ნოველის ანთოლოგია სრულფასოვანი, თუ არ შევა იქ ეს ნოველა „დიდი ბულკა“. აი მაშინ ოთარ ჩხეიძემ გადაწყვიტა, რომ გამოეცა კრებული „დაწუნებული მოთხრობები“. ახლა სათაურად ასე არ არქმევდა, მაგრამ დაწუნებული მოთხრობებზე რაც დაჰქონდათ წერლებს რედაქციაში და ვერ ბეშტავდნენ. არსებობს მოსაზრება, რომ ავტორის ლექსების ფონზე არამარტო ნოველისტი მურმან ლებანიძე, არამედ თარგმნელიც იჩაგრებოდა. კი გამოდის მისი თარგმანები, კი აღნიშნავენ, რომ მურმან ლებანიძემ შესანიშნავად თარგმნა იაპონური პოეზია, ბერნსის ლექსები, კიპლინგის ლექსები, უფრო ეს როგორც მურმან ლებანიძის პორტრეტის შემავსებელი შტრიხები. რომ არც იყოს ის ლექსები, ის დიდებული პოეზია, მარტო ქონდეს ეს თარგმანები, ეს არის შესანიშნავი ნიმუშები, განსაკუთრებით ბერნსი. აჩალული სიმინდებით, გაკრეფილი ვაზებით, უკეთესის იმედებით, უარესის კაძლებით, დიან ჩემი დღეები. დავაგროვე ასიოდე ლექსი სისხლის გაშრობით, მაინც ვაინაჩრობ. მურმანის, აი ვთქვათ ასეთი ლექსი: ჩემო თვალნათელო, ჩემო სანატრელო, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო, ყოფილა დავით მეფე აღმაშენებელი, ყოფილა ნოპისრები გასაშტერებელი. ესე გასაშტერებელი სიტყვა ქართულ ლექსში არ შემხვედრია, ძალიან ყოფითია, თითქოს ჟარგონიც კია, მაგრამ როგორ ზის და რა ნაღდლექს აკეთებს. აი ეს არის სიტყვებთან ურთიერთობა, ის რომ შენ გიყვარს სიტყვა და შენ თუ მოერიე ის გებრძვის გეომება, მაგრამ შენ თუ მოერიე და მარტო მოერიე, არა მოიხელთე, შეიყვარე, ისიც შეგიყვარებს და აი ერთად გამოგივათ ეს მშვენიერება, რასაც ქვია ლექსი. მურმან ლებანიძე სწორედ ასეთი პოეტია, ყველაფერია, რიტმულადაც, ლექსყობითაც, თემატურადაც, განწყობილებითაც. აი ყველაფერს მოიცავს მისი პოეზია და რო შედიხარ ამ სამყაროში, ყველაფერს განიცდი. დრამატიზმიდან და ტრაგიზმიდან, ღიმილამდე და სიცილამდე და აი გადაშლილი დიდი აი ველები ლირიზმისა, ძალიან ფაქიზი ლირიზმისა. და ამიტომ სხვა სტაბილიზება არ ხდება გარდა დღესასწაულისა, თან მელოდიური, თან სიმღერა მოსდევს. მოხრის ხომალდი და ხუნძლული ძვირფასი მკვრევით, ხოლო ცოცხლები ჩემს ნაპირზე, ჩემს გვერდით დგანან, მგონია ვდგავარ ერთდროულად ძმებთან და მტრებთან. ხელს ვართმევ ცოცხლებს, მაგრამ კუტრები სხვანის შიშჩანან და კარგად ვიცი, რომ საერთო მეტი მაქვს კუტრებთან. დღესასწაულის სიმღერის ფონზე, რომელსაც სევდაც თანახლავს, სიხალისეში გარეული მელანქოლია, დრამატიზმი და მუდმივი გახსენებები. მის პირად კარნავალში მონაწილეობენ ცოცხლები, გარდაცვლილები და რა თქმა უნდა მომავალი თაობები. ეს მურმან ლებანიძის დიდი კარნავალია და დღესასწაული სხვა რა არის თუ არა კარნავალურობა.